საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო 15 წლისა საზემო იუბილეო მოსამართლებსა და მიწვეულ სტუმრებს საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მიულოცა. Სპეციალურად ამ დღისათვის ბათუმში ვენეციის კომისიის თავმჯდომარე ჯანი ბუკიკიოც შავიდა. Საზემო შეხვედრას საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი და მოქმედი წევრები, მეგობარი ქვეყნების სასამართლოების თავმჯდომარეები და მოსამართლეები ეწრებოდნენ. საქართველოს პრეზიდენტმა თავის სიტყვაში საქართველოში სასამართლო სისტემის რეფორმისა და ამ ინსტიტუტის მიმართ მოსახლეობის ნდობის გაზრდაზე ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილმა ჯანი ბუკიკიოს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა დემოკრატიული სასამართლო სისტემის ჩამოყალიბებაში გაწეული დახმარებებისათვის. საქართველოში სასამართლო სფეროს გავითარებასა და წარმატებას თავის გამოსვლაში ხაზი გაუსვა ჯანი ბუკიკიომაც. მოგვიანებით მოწვეული სტუმრებისათვის სასამართლოში ოფიციალური მიღებაც გაიმართა. საქართველოში კონსტიტუციური სამართალწარმოება ტრადიცია ჩამოყალიბდა და ეს არ არის ადვილი საქმე და ეს არ არის ავტომატურად გასაკეთებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ბევრი ქვეყანა, სადაც არსებობენ ფორმალური საკონსტიტუციო სასამართლოები, მაგრამ არ არსებობს რეალურად კარგად ჩამოყალიბებული პრაქტიკა საკონსტიტუციო სასამართლოს მეშვეობით სამართლებრივი და პოლიტიკური დავების მოგვარების. საქართველოში ყველა პლუსების და მინუსების გათვალისწინებით ეს ჩამოყალიბდა. საქართველოში მიუხედავად ყველაფრისა ყალიბდება კარგი სასამართლო სისტემა და ყალიბდება დობა ამ სასამართლო სისტემის მიმართ. კარგი სასამართლო სისტემა ბევრად უფრო ძნელი ჩამოსაყალიბებელია, ვიდრე მაგალითად კარგი პოლიცია ან კარგი საბაჟო. ან ნებისმიერი სხვა სახელმწიფო ორგანო. რატო? იმიტომ რომ შეიძლება ყველა პოლიციელი გაყარო, მოიყვანო ახალი პოლიციები, რაც გავაკეთეთ, 3 თვიანი ტრენინგი ჩაუდარო, შემდეგ აკონტროლო და პოლიცია იმუშავებს, ოღონდ რა თქმა უნდა ამას ჭირდება ასევე ხალხის გადაჭერა. მოსამართლეები ხეებზე არ ისდებიან, არც ქუჩიდან არ მოიყვანებიან ასე როგორც შესაძლებელია სხვა პროფესიის ადამიანები მოიყვანონ. მოსამართლეს ჭირდება ძალიან დიდი ტრადიცია და სამწუხაროდ ჩვენ ეს ტრადიცია პრაქტიკულად საქართველოში არ ქონდა. ამიტომ ბევრი ის რაც გაკეთდა, გამოცდილ ხალხთან ერთად დაინიშნა ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოსამართლე სხვადასხვა დონეს სასამართლოს. ამ მოსამართლეებს დღეს აქვს სრული ინსტიტუციური დამოუკიდებლობა. თქვენ ხართ მოწამე იმისა, რომ მე არასდროს არ ჩამიტარებია იუსტიციის საბჭო პრეზიდენტის თავმჯდომარეობით, სანამ ეს უფლება გქონდა და შემდეგ ეს უფლება გამოიცვალა და ეს უფლება პრეზიდენტს აღარ აქვს. ჩვენ არასდროს არ ჩავრილობთ არც ერთ არა მხოლოდ კონკრეტულ საქმეებში, არამედ საორგანიზაციო თემებშიც სასამართლოს. ერთადერთი ჩარევის უფლება, რომელიც მე ჩემ თავს მივეცი, იყო ინიციატივა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო გადმოსულიყო ქალაქ ბათუმში. და მაგრამ რატო ვსაუბრობ ამას, რომ ჩვენ გვაქვს ახალგაზრდა მოსამართლეთა კორპუსი, ჩვენ გვაქვს ინსტიტუციური დამოუკიდებლობის ყველა გარანტია, მათ აქვთ მაღალი ხელფასები, მათ აქვთ საკანონმდებლო დამოუკიდებლობა, ისინი დაცული არიან კანონით ყველა ცხოვრების ასპექტში უკანონო ჩარევისგან და დანარჩენებით ყველაფერი ტრადიცია ჩამოყალიბდება უკვე კონკრეტულ პრაქტიკაში. და მინდა ვთქვა, რომ თუ სასამართლოს ენდობოდა 5 წლის წინ დაახლოებით 3-ჯერ ნაკლები ვიდრე საქართველოს პოლიციას სიტყვაზე, დღეს სასამართლოს ენდობა პროცენტების 60%-ზე უკვე მეტის ჩვენი საზოგადოების, რაც არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ გვესმოდეს, რომ ჩაოლები მოქალაქეების აბსოლუტურ უმეტესობას სასამართლოს ვერ ხედავს. ის რომ სასამართლოს დღეს უკვე აქვს 60%-ზე მეტი, ეს არის უთხოვარი ნიშანი იმისა, რომ სისტემა ყალიბდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია, რომელიც დამკვიდა, ეს არის რომ მოხდა საქართველოს დეცენტრალიზაცია სწორი კუთხით. ჩვენ დავამკვიდეთ ტრადიცია, რომ საქართველოს მთავრობა და არა მხოლოდ მთავრობა, ახლა მოსამართლეები, ადგილმმართველობის სხვადასხვა დონის წარმომადგენლები მუდმივად გადაადგილდებიან და კიდევ კარგი ამას ხელს უწყობს უკეთეს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ჩვენ ბათუმში ავტობანი ჩამოვავთ უკვე თბილისიდან 2013 წლის ბოლომდე. ერთ-ერთი კაცის საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე ჩვენ ამ 2012-ში ასე თუ ისე გვექნება ჩქარი რკინიგზა, თუმცა 2015-ში ეს რკინიგზა იქნება 2 საათნახევრიანი თბილისი-ბათუმი. ბათუმის აეროპორტში უკვე დაფრინავს ყოველდღე რეისი თბილისიდან და რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ ამ რეისს არ გავაჩერებიებთ და რეისებს უზრუნველყოფთ, რომ ყოველდღე ბათუმი-თბილისში შორის იყოს ავიამიმოსვლა. და ბოლოს ბათუმი ხდება მაგარი ქალაქი. ზუსტად ასევე გადავა პარლამენტი ქუთაისში. და ეს არის ახალი საქართველო. არა ერთი და იგივე 1000 კაცი რომელიც ერთი და იგივე ქუჩაზე ყველაფერს და საერთოდ არ აინტერესებს ხისი აზრი. Არამედ 4.700.000 ადამიანი, რომელიც ყველა დონეზე წვეთს თავიდან ბოლომდე ძირითადად გადაწყვეტილებს იღებს თავის ქვეყნის მართვის და თავისი მომოლის. და ამ ხრივ ჩვენ ამ პროცესს მიუყვეთ ბოლომდე. ეს არის ისტორიული რეფორმა, რომლის მნიშვნელობის გადაჭერბება არის შეუძლებელი. Sakos Samartu Hamis Pirol Bertzali, Sakatos Parlamentis, Ulamazis Shenoba, Ikneba Amis, Sabolo, Chabeto Nebada, Shemnek, Guamazia Igeba, Shemgomisa Parlamento Tradizio. Maybe the Mira Samo Chain Megobari Correct Sapos Samarto Stazumareps, Immediately Sini, Dagopier Dreps, Katareben, Shen. I'm very happy. Ჩემთვის დიდი პატივია რომ ჩემთან ერთად იმყოფებიან საქართველოს პრეზიდენტი და ხელისუფლების წარმომადგენლები. ბათუმში რამდენჯერმე ვარ ნამყოფი და მოხარული ვარ რომ საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტი ახლაა აქ. Ჩვენს თანამშრომლობას ჩემთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც პირველად ჩამოვედი სრულიად განსხვავებული სიტუაცია იყო. Მინდა მივულოცო საქართველოს პრეზიდენტს და მთელს ხალხს ქვეყნის ასეთი ტემპით განვითარება. Ჩვენ ერთად ბევრი რამ გავაკეთეთ. უკვე შემიძლია თქვა რომ მე საქართველოს ნაწილი ვარ. Ჩვენ ერთად გავიარეთ გზა რომ ქვეყანაში დემოკრატია უკეთესი ყოფილიყო. Ვაღიარებ რომ საქართველოს ბევრი რამ გააკეთა საამისოთ. Მინდა მივულოცო საკონსტიტუციო სასამართლოს ეს უწყება ნამდვილად მაღალკვალიფიციური და ევროპულია. ამ ხნის განმავლობაში სასამართლოს გააჩნდა ძალიან დიდი ფუნქცია და დანიშნულება. მან შეინარჩუნა ის ავტორიტეტი და რეპუტაცია რაც გააჩნდა მის დღიდან მისი ამოქმედებისა და პირიქით უფრო ხოც თავის საქმიანობას და მე ვფიქრობ კიდევ მრავალ დიდ წვლილს შეიტანს ქვეყანაში დემოკრატიული და პროცესებისა და ადამიანის უფლებების განვითარების საკითხებში.